Weep away. Aha. Weep away. Cio, itzi ez rá aris. Ez, mokolendis cueli cueli ruka. Ak uela kutre kunčuli agnišnuli. Kasadabia. Da, natkinda. Ez kragnili sparuli mkharea. Chodu da chalclamde ramodeni me saati tixneva. Khe dauna cvi schez. Kone I tavi beni. Ako me bivarti na cvi schezan? Ukve chom githare. Kargi, tavi dan getvi. Ese igi, ez nacvi schez. Mokolendis ucvele sibina daria. Kvala peri icis, da kvala peri unachaus. Ima sac amboben. Taulis babu astan misac velik saiciso. Papua? Shhh! Ase ampoben! Hoda, vipovi im nadvis ghez da tvitom gavar kvev. Ამათო, მაგრამ ძალა არ მაქვს. ჰო, ვიცი, არც მე. ი, მაგრამ როგორ უნდა ვიპოვოთ? ის ხომ ხეა? ჩვენ კიდევ ეში ვართ. ჰმ. რაღაც აბურიე. აჰა. წარმოუდგენელია. Шоколад ставляти. Чуть. Хм. Касса гебия. Ахла, рогорум да мовикте. Хм. Эсарис. Трис уцвеле сабинадаро. Брцено нацвис хев. Камихсен гули. Да мичуене, рогор мовикце. Ин шемацуха ахали цлис амутовло дгэс. Хм. Мартлат სად არის თოვლი? უცნაურია. დიახ, ზუსტად ამიტომ მოვედი. იცით, შემთხვევით ახალი წელი გავაფუჭე. მეგობრებს იმედი გავუძრუე. ამიტომ მინდა რომ თოვლის ბაფუა ვიპოვო და ყველაფერი გამოვასწორო. შეგიძლია დამეხმარო? შემიძლია თუ არა? რა თქმა უნდა შემიძლია. მე ხომ ის ვარ, რა ქვია? უძველესი ბრძენი თუ ბინადარი, მოკლედ, როგორც თქვი. ძალიან კარგია. სიხარული ჯერ ადრეა, ჩემო კარგო. შემიძლია თოვლის ბაბუასთან გაგზავნო. თუმცა არის ერთი პირობა. არც კი ვიცი როგორ გითხრა. ესე იგი, საქმე ასეა. მხოლოდ იმ შემთხვევაში შეძლებ შინ დაბრუნებას, თუ ახალი წლის დადგომამდე იპოვი თოვლის ბაბუას. რომ ვერ ვიპოვო, რა მოხდება? სამყაროს ყველაზე ცივ და უკაცრიელ მხარეში დარჩები. სამუდამოდ. სამუდამოდ? ჰმ, ამას არ ველოდი. მაგრამ საყოყმანო არაფერია. მეგობრებს ვაწყენინე. ჩემ გამო ახალი წელი აღარ იქნება. ამიტომ რაიმე უნდა ვიღონო. აუცილებლად უნდა გამოვასწორო. ნება შენია, ოქროს ფაფრიანო. მოკო, მოკო, არ დახვიდე. ეს მიშჩემი. Moko, moko! Kau konari ambavia! Meko prebo! Meko prebo! ახალი წლის გარეშე დარჩებიან ჩემი მეგობრები.
ჩემი ბრალია, ჩემი ბრალია. ჩვენი ბრალია, ნამდვილად ჩვენი ბრალია. დღეისათვის საკმარისია. დამელოდით, დამელოდით. ბებერნაცვს ეძინება. არა, არა, გაიხვიჩე. ვერაფერს ხედავ. დავინახე, რუ, ვიპოვეთ, ვიპოვეთ, ვიპოვეთ. მეგობრებო, აქ რას აკეთებთ? მოვედით, რომ გითხრათ, ძალიან გჭირდები. ჩვენი მეგობარი ხარ და ძალიან გვიყვარხარ. შენ გარეშე არავითარი დღესასწაული არ გვინდა. თავარია, ერთად ვიყავთ. რა მნიშვნელობა აქვს ადვეკნებით, ჰა? მითხარი ერთი, ერთად ვიყავთ თავარია. არც კი ვიცი რა გითხრათ. ყველაზე კარგი მეგობრები ხართ თელ სამყაროში. კარგი, კარგი. ჩავახუდოთ, თორემ ცივა რაღაც. გავიყინე. ლოკო, ლოკო. ყველაფერი გამოგივიდა. ჩვენ ეს შევცელით. ჩემო კარგებო, შინდა ბრუნების დროა. იმაგრამ როგორ? ჩემო ძვირფასებო, მუდამ გახსოვდეთ, რომ მეგობრობას ყველაზე დიდი სასწაულის მოხდენა შეუძლია. ესეც ასე. რა კარგია, როცა ყველაფერი ასე მთავრდება. ჩვენი ბინადრები საბოლოოდ დარწმუნდნენ, რომ მეგობრობას დიდი ძალა აქვს. მართლაც რომ სასწაულის მოხდენა შეუძლია გულწრფელ მეგობრობას, ჩვენი ამბავიც აქ მთავრდება. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ, ჩემო ძვირფასებო.